ყველაზე კარგი იყო მირიან მოდებაძე. ვეხი მივარტყი და შეიძლება ეხლა აბურთზე დაწევა. სოსომარტიაშვილი, სოსომარტიაშვილი დაამიცა. არ ვიცი ვიდეო რეფერი. ეხა ვიდეო რეფერიზე უნდა დაირკვეს ეს ყველაფერი და აწყდა. არც კი ითხოვს მსაჯი ვიდეო რეფერის. არც სოსომარტიაშვილმა გააკეთა ეს ყველაფერი, გამოვარდნილი ბურთი აიღო, ფეხით გადაიკიდა, თავად მიყვა და ძალიან მალე გავიგებთ იყო თუ არა ეს ლევო. ძალიან აქტიურია სოსომარტიაშვილი მთელი თამაშის განმავლობაში, თბილისის აკადემიის აღზრდილი და აეხლა გამართება ჰაერში. ხას არ უნდა შეეხოს, შეგახსენებთ ბურთი, თუ ხას შეეხო. ლელოა! ბრავო! არ ვიცი, ჯერ ოფიციალური გადაწყვეტილება არ არის, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება აქვს და რთული მისაღები ხა ვიდეო რეფერის. თითქოს ასწრებს სოსომარტიაშვილი დამიწებას იქამდე, სანამ ბურთი შეეხება ხას. საოცარი ნახტიმრო ლელოა და სოსომარტიაშვილის მეორე ლელო ულამაზეს ნახტომში. ბრავო! სოსომარტიაშვილი ხათაშორის ძირითად შემადგენლობაში დღეს პირველად დაიწყო.